მოგესალმებით, თითოეულ თქვენთაგან სიღრმესი მადლობა იმისთვის, რომ გამოწერილეთ ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ, გააკომენტარებთ. ვინც არ მიცნობთ, გაგეცნობით, მე ვარ კატო. დღეს გავაკეთოთ ესეთი გაშლა. ნახოთ, წასული პარტნიორი როგორ ცხოვრობს, რა ხდება მის ცხოვრებაში და ნანობს თუ არა მის ქმედებას თქვენთან მიმართებაში და თუ აქვს რაიმე გეგმები. მოდით ნახოთ ჯერ, ვინ მოვიდა ჩვენთან სასაუბრად, რა ენერგიებშია, ვინ არის ადამიანი. სხვათაშორის ეს ადამიანი ძალიან მზრუნველი, ძალიან თბილი დამოკიდებულების ადამიანი იყო, რომელსაც ეს ემოციები ნამდვილად არ ეშლებოდა. თუმცა დღესდღეობით ამ ადამიანის ემოციები, ამ ადამიანის გრძნობები თუ ცხოვრება საკმაოდ ესეთი მტკივნეული მდგომარეობა არის, სადაც შესაძლებელია ესე ითქვას, მას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, აქვს უბრძოლის მომენტი, როგორც ემოციური მხრივ, ასევე მატერიალური მხრივ, ხო? თითქოს ადამიანი ახლა იმყოფება რაღაცა ბრძოლებში, სადაც უნდა დაიცვას თავისი ხაზები, წითელი ხაზები, ხო? მან უნდა დაიცვას თავისი ფინანსები, უნდა დაიცვას თავისი პირადი მდგომარეობა, ხო? პირადი ურთიერთობა თუ კი ყოველ შემთხვევაში ხა დაცვა ეხლა უკვე რო წასულიად ნახოთ ჯერ დათქება უკვე ყავს და იმის დაცვას აპირებს, მაგრამ გვიანია შეიძლება, მაგრამ ნახეთ აი თითქოს ადამიანი როგორ არის, იცით რომ აი ყველასთან და ყველას რო უდგება, რომ აი მე თუ რაღაცა არ მაქვს ეხა კარგად ეს თქვენი ბრალია, ხო? აი რაღაცა ეს ესეთ ბრძოლებში იმყოფება. კარგით, მოდით აბა თქვენ როგორ ენერგიებში ხართ თქვენ აშკარად წინ მიდიხართ, თქვენ აშკარად მიზნებისკენ მიდიხართ, თქვენ ცდილობთ რომ რაღაცნაირად ახალი ეტაპი დაიწყოთ, მიეცეთ ბედნიერებას, მიეცეთ ემოციებს, მიეცეთ სიტუაციას, სადაც საკმაოდ კარგად იქნებთ თავს. თქვენ უკვე გაანალიზებული, გააზრებული და ნახეთ როგორ მდგომარეობაში ხართ ამ სიტუაციამ და ამ ურთიერთობის მდგომარეობამ ძალიან ბევრი რამ გასწავლოთ, ესე რომ ვთქვათ. ძალიან ბევრ რამესთან მიმართებაში მოგცეთ პასუხები, შეიძლება ითქვას, ხო? თქვა თქვენი გზა თუ მიდიოდა რაღაცა ეტაპით, გაგაჩერათ, შეიძლება დაგაპაუზათ ამ ურთიერთობის დანგრევა, მაგრამ ახალი ენერგიები მოგცეთ იმისთვის, რომ თქვენი პრიორიტეტები გადაალგეთ, მიხვდით თქვენთვის რა იყო მნიშვნელოვანი, უფრო მეტად ვიდრე არ მიხვდით, რომ თქვენი სურვილები, თქვენი მიზნები, თქვენი მდგომარეობა, კეთილდღეობა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იყო, ვიდრე თქვათ რაღაცა სხვა ასპექტები და აშკარად უფრო რაღაცა წინ მიდიხარ. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ არ ხართ გაბრაზებული ამ ურთიერთობასთან მიმართებაში და გააქვთ მაინც რაღაცა ფიქრებიც, ხო? ესე რომ ვთქვათ, რაღაც ხან და ხან მაინც გეფიქრებათ, რომ აი ან რატომ მოიქცა, ან სასეთეტა როგორ არის, ხო, რაღაცა მაინც სადღაც შემორჩენილი არის ის პატარა ნიუანსები. კარგით. ნახოთ. რა მდგომარეობა არის ადამიანის ცხოვრებაში, რომელიც ახლა არ არის თქვენთან, რა მდგომარეობა არის. ტკივილები, რომელსაც ფაქტიურად შეგუებული არის, თუმცა აი როგორ არის ის, რომ აი დრო, რომელიც ფიქრობს, რომ ამ ტკივილების მოშუშება სჭირდება დრო. ამ ყველაფერს რაღაცნაირად სჭირდება გვინდა არ გვინდა რაღაცა ჩანაცვლების მომენტი. მე შეიძლება ვთქვა, რომ ესეთი მომენტით, რომ ადამიანის შეიძლება რაღაცა პერიოდულობით ცოტა რაღაცა ალკოჰოლთან მიმართებაშიც არის, სვავს, ან რაღაც მსგავს ცდილობს, რომ არაფხიზელი იყოს. ნახეთ რაღაც მომენტში, ხო? რა ხდება მის ცხოვრებაში? ხდება ის, რომ ეგუება ტკივილებს, ეგუება იმ მწარე ქმედებას ცხოვრების, რაც მის ცხოვრებაში ახლა ხდება, მისი ფინანსური მდგომარეობა იქნება თუ ემოციური მდგომარეობა, რაღაცნაირად თავს იმშვიდებს და იბალანსებს რაღაც მომენტში. შეიძლება სასმელით, ხო,
ვიღაცისთვის სასმელია, ვიღაცისთვის თქვათ რაღაცა სხვა სიტუაციებია, ხო? ყოველ შემთხვევაში ადამიანი ცდილობს, რომ ფხიზლად არ უყუროს ამ ყველაფერს და თითქოს ელოდება მომენტს, როდის დამთავრდება, როდის გაუვლის, როდის მიეცემა შანსი, რომ აი ამ სიტუაციიდან გამოვიდეს, ხო? რა ხდება მის ცხოვრებაში. სხვათა შორის ეს ადამიანი ძალიან ეჭვიანობს. აი თითქოს როგორი მომენტი აქვს, იცით, აი ერთ მხრივ უნდა რომ გაარღვიოს ეს თავისი გაჩერებული მდგომარეობა და ამ ტკივილების მდგომარეობა, აი ამ რაღაცა პრობლემების მდგომარეობა, რომელიც მას აქვს, ხო? უნდა რომ რაც შეიძლება მალე დაასრულოს, რა იქნება აქვს ეს მომენტი, საკუთარ თავთან ბრძოლის მომენტი, რომ აი გავიდეს, გადაჭრას, რავი, იომოს და გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან, ხო, რაღაცა ოღონდ ძალიან სწრაფად უნდა. რაღაც მომენტში შეიძლება უნდა კომუნიკაციების და ურთიერთობების ადამიანებთან, ხო, იმისთვის, რომ უფრო გაუმარტივდეს ეს ყველაფერი. აქვს ის მომენტი, რომ რაღაცნაირად უნდა, რომ შეიძლება ითქვას ვინმესთან ურთიერთობა თუნდაც მიმოწერის დონეზე, რომ დასრულდეს ის ტკივილები, რომელსაც ეგუება და რაც შეიძლება მალე მოიშუშოს იარა. თუმცა ხვდება, რომ აქ კიდევ შეიძლება, რომ მოხდეს ის მომენტი, როდესაც ადამიანი ისევ ვერ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მნიშვნელოვანი არის, რომელიც უნდა მიიღოს საერთოდ ზოგადად დასრულმა ადამიანმა, ვერ შეძლებს, ნახეთ, გასცეს იგივე პასუხი, იგივე ქმედება, იგივე მდგომარეობა, რასაც პარტნიორი შესთავაზებს, ამიტომ ცოტა არ იყოს და ისევ ურჩევნია, რომ დროს მიანდოს ეს ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ თან აქვს ის მომენტი, რომ ცხოვრებაში კიდევ მიეცეს ესე მარტივად შანსი იმის, რომ ყველაფერი კონდეს, ესე მარტივად აღარ გამოვა და შეიძლება ითქვას, რომ აი ცხოვრება მე როგორც თვითონ გამოუსვა ცელი ამ ურთიერთობას, ზუსტად იგივენაირად არ გამოუსვას ცელი მის იმ ურთიერთობას, რომელშიც ჩათვლის, რომ აი რაღაცა იქნება გამოვიდეს, ხო? კარგით, მოდით აბა ვნახოთ. ამ ეტაპზე ამ ადამიანს ვინმე კონკრეტული ქალბატონი ყავს, ვინმე კონკრეტული ქალბატონი თუ ყავს, ყურუმი ქალი. იცით რა არის, მე ესე გეტყვით, რომ კონკრეტული ქალბატონი არ ყავს ეს ადამიანი, რატომღაც ესე ვფიქრობ, რომ კი, შეიძლება ქურუმი ქალით ვთქვათ, რომ ეს ადამიანი ვიღაცა ყავს, რომელთანაც გასაიდუმლოებული ურთიერთობა აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ მე ასე რატომღაც ესე ვიტყვი, რომ ქურუმი ქალი ხართ თქვენ. აქ შეიძლება ადამიანები იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც არიან, თქვათ, რაღაცა კარგი ფსიქოლოგიის მცოდნე ადამიანები, თუნდაც ეზოთერიკოსები, ხო? ანუ ისეთი ადამიანები, რომლებიც ფლობენ იმ რაღაცა განათლებას. თუმცა მეორე მხრივ არის ეს როგორი მომენტია, იცით კიდე დაფარული ადამიანი, რომელიც მის გულში არის და ჯერ კიდევ გააჩნია მიჯაჭვულობა, ჯერ კიდევ აქვს ამ ადამიანის მიმართ და ადამიანი, რომელთანაც პაუზა აქვს ახლა, ხო, 4 ხმალში. ну, შეიძლება წავიდა და პაუზა არ არის, მაგრამ თვლის რომ პაუზაა, თვლის რომ რაღაცა ისეთი მომენტი. ამ ადამიანის გულში ნამდვილად იმყოფება ქალბატონი, რომელიც არის გასაიდუმლოებული ქალბატონი, რომელსაც შეიძლება ითქვას არ საუბრობს, არ ლაპარაკობს, ნამდვილად ახლა რო გითხრათ, რომ აქეთ მაგი, აქეთ განდეგილი, ნახეთ, მე ესე ვუყურებ, რომ ეს ამ ადამიანის ემოციებით, ფიქრებით და ყველანაირი მდგომარეობა არის მომართული იმ წარსულ ურთიერთობაზე, სადაც, არ ვიცი ხა შეიძლება აქ მართლა ისე იმუშავეთ ამ ადამიანის ფსიქოლოგიაზე, რომ ვერ ივიწყებს, ხო? მიუხედავად იმისა, რომ მას რაღაცა შეუძლია, რომ კარგად იმუშაოს თავის თვითონაც არანაკლები ფსიქოლოგია, სხვათა შორის, ესე რომ ვთქვათ, ხა არანაკლები ცოდნა აქვს იმასთან მიმართებაში, როგორ უნდა იყოს და როგორ უნდა მოატრიალოს ყველაფერი, მაგრამ ნახეთ, ყავს თუ არა ჩვენ ვსვავთ კითხვას, ყავს თუ არა ამ ადამიანს ყავს ერთადერთი ადამიანი მის გონებაში, რომელიც არის საიდუმლო ადამიანი, მისი რომელზეც არ საუბრობს, რომელზეც არ ამცნობს არავის, რომელთანაც აქვს ძალიან დიდი მიჯაჭვულობა, დიდი მონატრება, აქვს ვნების მომენტებიც, აქვს დაბრუნების სურვილიც, თითქოს რაღაცა
ჟინის მომენტიც, ადამიანი რომელთანაც არის ახლა პაუზაზე და ადამიანი არის განმარტოვებით ამ ადამიანისგან. ასე რომ აი ესეთი სიტუაცია აქვს ამ ადამიანს. კონკრეტულად ნანობს ეს ადამიანი თქვენთან. ნანობს თქვენთან. იცით რა არის გეტყვით რომ კი, ნამდვილად ნანობს, იმიტომ რომ მასთან სამართლიანად ხდება ის ყველაფერი, რაც ხდება. მასთან სამართლიანად არის ცხოვრება ცოტა ისეთი მძიმე მდგომარეობაში, ხო, რაღაცა საბრძოლო ფაზაში. კი, ნანობს ეს ადამიანი ამ ყველაფერს და თვლის, რომ მის შიშებიდან გამომდინარე, არასამართლიანად მოიქცა, არ შეეცადა ესწავლა, არ შეეცადა გამოესწორებინა, არ შეეცადა იმისთვის, რომ ებრძოლა თქვენი ურთიერთობისთვის და არ გააკეთა არაფერი საიმისოდ, რომ თქვენ ერთმანეთისგან, თქვენს შორის სიშორე არ ყოფილიყო. ანუ არაფერი არ გააკეთა, ნანობს, იმიტომ რომ თქვენ მისთვის ძალიან დიდი ოჯახის მდგომარეობა იყავთ. ადამიანი, რომელიც სრულებით, ну ახ შეიძლება ვიღაცის კონკრეტულად ნამდვილად ოჯახის თემა იყოს, თუმცა თქვენ იყავით ადამიანი, რომელიც სრულებით უსევდა ყველა ასპექტს ამ ადამიანს, ყველა კუთხით, ყველა თემაზე, ყველა სიტუაციაში, ხო? ნანობს ეს ადამიანი, რომ დაკარგა ის სავსე და დაკარგა ის ერთადერთი შანსი, შეიძლება ესე ვთქვა, არ ვიცი რატომ მომდის ესე რომ ერთადერთი შანსი, მაგრამ რაღაც ამ ადამიანმა დაკარგა იმთხელა ესე რომ ვთქვათ თანადგომა და მხარდაჭერა თქვენი მხრივ, რომ კი, ნანობს ნამდვილად. ნანობს და აქვს იმის მომენტი, რომ შესაძლებელია სულაც მარტო დარჩეს ცხოვრების ბოლომდე. ხო, ვერაფერი ვეღარ მოხდეს მის ცხოვრებაში ისეთი კარგი და სასიამოვნო, რომელსაც თქვათ თქვენ აძლევდით. კარგით, მოდით აბა ვნახოთ ესეთი კითხვა დავუსვათ. აქვს სურვილი დაბრუნების თქვენთან? სურვილი თუ აქვს თქვენთან დაბრუნების? სურვილი თუ აქვს თქვენთან დაბრუნების? იცით რა არის? სურვილი შეიძლება გქონდეს, მაგრამ ერთის მხრივ როგორი მომენტია, იცით, ნახეთ, შეიძლება ახსენდებოდეს, რომ ძალიან კარგი იყო, ყველაფერი ძალიან სასიამოვნო იყო, სტაბილურობის მომენტი, მაგრამ ამ ადამიანს აქვს იმის შიშები, რომ თქვენ ამ ადამიანს აღარ მიიღებთ და ამ ურთიერთობაში გამოსავალი აღარ არის, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა, თქვათ, მიეცეს შანსი იმის, რომ მოვიდეს, ხო, თქვენამდე. ну აქ რაღაცნაირად ადამიანი უნდა თუ არა დაბრუნება, იცით რა, ფიქრებში უფრო აქვს ეს მომენტი, რომ აი რა კარგი იქნებოდა, რომ ისევ ერთად ვიყოთ, მაგრამ ესე კონკრეტული დაბრუნება, როგორც ასეთი ამ ადამიანს უბრალოდ შიშების მდგომარეობა აქვს და ფიქრობს, რომ თქვათ, როგორც თვითონ მოიქცა და როგორც თვითონ წავიდა და გააფუჭა ყველაფერი, ხო, და თქვათ არ მოიქცა კეთილსინდისიერად, ზუსტად ისევე მოექცევით თქვენ. ამიტომ აქ შიშების მომენტი უფრო გააჩნია ამ ადამიანს ურთიერთობასთან მიმართებაში, დაბრუნებაზე. მოდით კონკრეტულად, აბა თუ გააკეთებს რაიმე კონკრეტულ ნაბიჯს მაინც დაბრუნება სურვილი გასაგებია, მაგრამ მოდით ესე ვკითხოთ, თუ გააკეთებს რაიმე კონკრეტულ ნაბიჯს, კონკრეტული ნაბიჯი. იცით რა არის, აი ნახეთ, კონკრეტული ნაბიჯის მდგომარეობა არა, გაუჭირდება, იმიტომ რომ აქ როგორი მომენტია, იცით რომ გაუჭირდება ამ ადამიანს იქედან გამომდინარე, რომ თქვენ უკვე გაიარეთ, ნახეთ, თქვენ უკვე ძალიან კარგად იცით თქვენი თავის ფასი, ხო? შეიძლება თქვენ უკვე კარგად იცით, მყარად გახართ მატერიალურად, მყარად გახართ ემოციურად, მყარად გახართ თქვენი მიზნებისკენ მიდიხართ. ნახეთ, აქ როგორი მომენტია. გააკეთებს თუ არა ნაბიჯს, შეიძლება რაღაცა გამოჩნდეს, ნახეთ, როგორ ვიღაცისგან შემთხვევითადმე, თქვათ, თუ ხშირად გიწევთ
ერთმანეთის ქალაქში ყოფნა, იმიტომ რომ რატომღაც არ ვიცი, თითქოს შორი გზის მომენტიც მოვიდა. თქვათ ხო, რაღაც ანუ იმ მიდამოებში ან თქვენ ხშირად გასვლა ან მას ხშირად გამოვლა, სადღაც შეიძლება ესე გადაკვეთა, მაგრამ როგორც ასეთი ეს ადამიანი თვლის რომ ნაბიჯი რომც გააკეთოს, თქვენ უკვე იმდენად კარგად იცით თქვენი თავის ფასი, თქვენ იმდენად მიმართულად მიდიხართ თქვენი ცხოვრების დაძლაგებაში და თქვენი ცხოვრების შეცვლაში, რომ ძალიან გაუჭირდება ამ ადამიანს თქვენამდე მოსვლა. ამ ეს ადამიანი ესე რომ ვთქვათ, სადღაც დაბლა და თქვენ სადღაც ესე რომ ვთქვათ, კლდეზე აშენებულ სასახლეში, ხო? სადაც კიბი არ არის, არაფერი არ არის და აი როგორ უნდა ჯერ ელემენტარულად როგორ უნდა მოუნახოს ამოსასვლელი, ხო? ეს რაღაცის მომენტია. ნუ მე რო ვთქვათ, ეცადოს ამ კლდეზე ამოსვლას, ხო? ამიტომ სტაბილურად იზრდება და ნუ იქნება ისე როგორც არის, ხო? თუნდაც რაღაცა აი შორიდან უყუროს თქვენს წარმატებას და თქვენს წინსვლას. აი ესეთი მომენტები რომ ხვდება, რომ თქვენ ძალიან ბევრი გაქვთ გავლილი და თქვენ უკვე გადავლილი გაქვთ ყველანაირი ტკივილები, ხო? კარგით, მოდით აბა ესე ვკითხოთ. თქვენგან რას ელოდება ეს ადამიანი? აი თქვენგან თუ ელოდება რაიმეს, რას ელოდება თქვენგან? იცით რა არის, აი თქვენგან რას ელოდება? რაღაც მომენტში შეიძლება ეს ადამიანი ელოდებოდეს, რომ დაივიწყოთ წარსული, დაივიწყოთ მისი წასვლა, დაივიწყოთ ის, რაც მან გატკინათ და იქნება ერთხელ მაინც მიწეროთ და რაღაცნაირად დაანახოთ ისევ თქვენი სახე, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ კი, თქვენგან ელოდება ამას, მაგრამ მაინც ესე გეტყვით, რომ თქვენი ეგეთი მიწერაც შეიძლება ამ ადამიანისთვის კიდევ უფრო ესეთი მომენტიც გახდეს გაურკვევლობაც და შეიძლება იცით რა ნახეთ კიდე მეორე მომენტი, აი რას ელოდება და საბოლოოდ დაშლას, აი არ ვიცი რატომღაც ახლა ისეთი ის მოვიდა, რომ თითქოს აქ რაღაცნაირად გაქვთ დასალაპარაკებელი და იქნება თქვენ გახვიდეთ კონტაქტზე, რომ დაგელაპარაკოთ, დასრულდეს, საბოლოოდ დასრულდეს ის რაღაცა სიტუაციები, ხო? აი რაღაცა მისცეთ შანსი ახსნას თავისი მდგომარეობა, მიუხედავად რომ გაურკვევლობაშია და მიუხედავად რომ გაუკვირდება თქვენგან რაღაც მომენტში გასვლა კონტაქტზე და იმიტომ რომ აი წარმოუდგენელი იქნება მისთვის, რომ ეხა რაღაცა მიხვიდეთ და უთხრათ, რომ მოდი მე გაძლევ რაღაცა შანს, ხო? შანსზე აქ არ არის ლაპარაკი. აქ თითქოს ადამიანი ელოდება საბოლოო საუბარს თქვენთან, საბოლოო რაღაცა გარკვევას, რითაც ან დასრულდება, ნახეთ, დასრულდება სამუდამოდ ეს ურთიერთობა და ნუ რაღაცნაირად დაგივიწყებთ საერთოდ ეს ადამიანი, თუ არ დაგივიწყებთ, უკვე მისი პრობლემაა და ნუ რაღაცა მორჩა, ან დასრულდება ის წარსულის მდგომარეობა და ნუ თუ მიხვალთ იქამდე, რომ თქვენ გინდა თუ ერთად ყოფნა, ნუ რა თქმა უნდა, ნუ გააგრძელებთ, ხო, ურთიერთობას. აი აქ არის თქვენგან ელოდება ეს ადამიანი რაღაცნაირად საუბარს, სადაც გადაანალიზება მოხდება იმ ქმედებების, რაც გააკეთა ამ ადამიანმა, ხო, თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი გამოვიდა დღევანდელი გაშლა, მე ბედნიერ ურთიერთობას გისურვებთ, წარმატებას თითოეულ თქვენთაგანს და სიკეთეს, რა თქმა უნდა. დროებით.